რადიოც მიდის და Facebook-ზეც მიდის. ერთად მიდის. შეგიძლია თქვა მსმენელი და მაყურებელიც, ხო? მოგესალმებით. ეთერშია ჩემი საავტორო გადაცემა განათლება სწორი აზროვნების საფუძველი. მე ვარ ვაჟა კალკაბაძე. ჩემი სტუმარია ოთარ ხუფენია. დღევანდელი ჩვენი თემაა განათლება როგორც აფხაზეთის დაბრუნების მთავარი ფაქტორი. შემოკეთილო მსმენელო, მოგეხსენებათ, განათლება გასაზრავს ინდივიდის, საზოგადოების და შესაბამისად ერის ქცევას არსებულ მოცემულობაში. სწორედ ამ მიმართულებით უნდა მოხდეს შერიგების პროცესების დაგეგმვა და აფხაზეთის დაბრუნება. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ მოძმე აფხაზებს უნდა ვუთხრათ, რომ არსებობს გენეტიკური და ანთროპოლოგიური გამოკვლევა, რომლის საფუძველზედაც დადგინდა, რომ აფხაზები არიან ქართველური ტომები. და ის გარემოება, რომ პლინიუს უფროსი პირველ საუკუნეში წერს, რომ აფხაზები განსახლებულები და ცხოვრობდნენ ჩრდილოეთ სტეპებში, ეს არაფერს არ გვაძლევს. არც ის არაფერს არ გვაძლევს საფრანგეთში ნაპოვნი 500 წლის წინანდელი რუკა, კერძოდ პარიზის მთავარ ბიბლიოთეკაში, სადაც აფსუების განთავსება არის მითითებული ამჟამინდელ ყუბანის ტერიტორიაზე. დიახ, არსებობს ეგეთი ისტორიული ფაქტები, მაგრამ ეს არის ანტიკური ხანის და მისი შემდგომი პერიოდი. და როგორც ისტორიკოსები ამბობენ, ჩვენ უნდა დავიწყოთ თეთრი ფურცლიდან. ყველასათვის ცნობილია, რომ კავკასიური რასა არის ის საფუძველი, საიდანაც განვითარდნენ თეთრკანიანები. დიახ, მე მინდა ჩემს მსმენელს უთხრა, რომ ევროპაში ცხოვრობდნენ მუქკანიანები, აფრიკაში შავკანიანები, ამერიკაში წითელკანიანები, აღმოსავლეთ ყვითელკანიანები და სწორედ თეთრკანიანები წასულები არიან კავკასიიდან. მას შესაძლებელია აი აქედან უნდა დავიწყოთ ჩვენ ახლა. მას შესაძლებელია მე ვამბობ, რომ აფხაზი ისეთივე ქართველია, როგორც სვანი, როგორც მეგრელი და როგორც კახელი. დიახ, ეს სრული ჭეშმარიტებაა და თანამედროვე მეცნიერებმა ეს დაასაბუთეს. ისიც ტყუილია, რომ ქართველი აფხაზის მტერია. იცით თქვენ ეს ვინ ჩააწევთ აფხაზებს? დღეს მე არ დავასახელებ ამას, მაგრამ მსმენელი ამას ადვილად მიხვდება. და უბრალოდ მე აფხაზებს გავახსენებ 1876 წელს, როდესაც მოხდა კავკასიელების დიდი გადასახლება ოსმალეთში. მაშინ გადაასახლეს სწორედ ძალიან დიდი რაოდენობით აფხაზები. და იმ პერიოდის გაზეთში 1880 წელს დროება წერს, მშიერი, შიშველი აფხაზები ეყარნენ, აი ეს წერია ზუსტად აჭარის სანაპიროებზე. აჭარელებმა შეიფარეს და დაასახლეს თავიანთ მიწაზე. ხედავთ, როგორი კეთილები არიან აჭარელები და როგორი კეთილები ვართ ჩვენ ქართველები. ჩვენ შევიფარეთ აფხაზები და გადავარჩინეთ დაახლოებით სადღაც 2000 ოჯახი. დღეს აჭარაში მაცხოვრებელი აფხაზ წყინს ის გარემოება, როდესაც ეუბნებიან, რომ აფხაზმა ქართველს ესრულოთყვია. არა, აქ ორივე მხარე ვართ ჩვენ დამნაშავე. და რომ დავიწყოთ შერიგება, უნდა დავიწყოთ სუფთა ფურცლიდან. დიახ, და აქ უდიდეს როლს ითამაშებს განათლება, სწორი ინფორმაცია. დღეს როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარია ბატონი ოთარი ხუფენია. ბატონო ოთარ, თქვენ ალბათ დამეთანხმებით იმაში, რომ სწორედ რომ განათლება მთავარი და სწორედ სუფთა ფურცლიდან უნდა დავიწყოთ ჩვენ შერიგება აფხაზებთან. რამე თუ ორივე მხარე
დამნაშავეა და ჩვენი წინა გადაცემის ასე ვთქვათ სიტყვებს გავიმეორებ, როდესაც ძმები ერთმანეთში ჭუბობენ, ორივე მხარე დამნაშავეა. დამნაშავეა თქვენი სიტყვებია მესამე მხარე, რომელმაც ის არ გააშველა, ან წააქეზა ერთმანეთზე. თქო ბატონო ეთარი. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის, მესალმებით ჩვენს მსმენელს. თემა რომელიც დღეს არის განსახილველად თქვენთან ბატონო ვაჟან, მრავალპლანიანია და არის გასაღები ამ პრობლემისას, რომელიც ჩვენ ორივეს გაგვაჩნია, ქართულს და აფხაზს. განათლება. ასეთ სიტუაციაში ისტორიის თუ შევხედავთ, ისტორიულ თვალსაზრისით განათლებამ შექმნა კულტურაც, მეცნიერებაც, ხელოვნებაც და დღევანდელი ტერმინებით რო ვილაპარაკოთ, კეთილდღეობაც და უსაფრთხოებაც ერების და სახელმწიფოების. ფაქტი ერთია, რომ ის ერი წინაურდება, რომელიც უფრო განათლებულია, ანუ უფრო კონკურენტუნარიანია დღევანდელ გლობალურ სამყაროში. ამ თვალსაზრისით ცოტა პრაგმატული თეზისები მინდა მოგახსენოთ. სამწუხაროდ ისე მოხდა ამ წლების განმავლობაში განათლების სისტემა, რომელიც ჩვენ სივრცეში იყო, მას რატომღაც საბჭოთას ეძახიან, მაგრამ სპეციალისტებმა ვიცით, რომ ეს არის გერმანული სისტემა, გადმოღებული აქ კლასიკური და ნელ-ნელა უბრუნდებით ისევ იგივეს ევროპა განათლების ამ ასეთ ფუნდამენტურ საფუძვლებზე. ძალიან მარტივად ვთქვათ რა, 70-მდე უნივერსიტეტი არის ვენგურს აკეთა საქართველოში, 2 თუ 3 ვენგურს იღებს. ვის ჭირდება დღეს ეს ამ რაოდენობა? ეს ის შემთხვევაა, როცა რაოდენობა თვისობრიობაში არ გადადის. და თუ თვისობრიობაში გადადის, სულ თვისობრიობაში გადადის. აქედან გამომდინარე, ნელ-ნელა ჩვენთან ეს პროცესი გაჯანსაღებისკენ მიდის. ამის ერთადერთი წამალი და ამას ვეუბნები ჩემს აფხაზ ძმებსაც და იქითაც გვისმენენ როგორც მე მაქვს ინფორმაცია, კონკურენცია, ჯანსაღი კონკურენცია. ის პროცესები, რომელიც ბოლო წლებში მიდის საქართველოში, გაუმჯობესება, აკრედიტაციის სრულყოფა, გამკაცრება მოთხოვნების და ასე შემდეგ, და რაც ყველაზე მთავარია და ფუნდამენტალური. ეს არის ოხუმის ტექნიკური უნივერსიტეტი, რომელიც პირველ ვიღებას დაიწყებს წელს. ეროვნული გამოცდები უკვე ჩააბარეს ბავშვებს. აფხაზებს მე მგონი გამოცდების გარეშე. დიახ, აფხაზეთელებს, მოდი ასე ვთქვათ, გამოცდების გარეშე და ასწავლეთ უსასყიდლოდაც. გრანტებით გამოვიყო. დიახ, ეს ამას ნიშნავს. დიახ, და ეს შიდა რესურსიც არის ახლა ჩვენ მე ამ პოზიციაზე ვარ, როგორც ყოფილი სახელმწიფო მოხელე და დღეს ამ თემატიკის მკვლევარი. ჩვენ აფხაზებთან არ უნდა ვილაპარაკოთ იმ ტიპის ციფრებით, რომ ჩვენ ამას გაძლევთ, შენგან ამას ველოდები და არა ძმას ანგარიში უყო და ისე ძმები დარჩავ. ეს არა, ასე რომ ეს ერთ საქმეს და ერთ დიად მიზანს ემსახურება. აქედან გამომდინარე, ეს რესურსები არის. ბუნებრივია ხარ, რომ ეს რესურსები ვენგურსიკით არ არის და ვერ იქნება, მეცაც ვიტყვი, არ იქნება, იმიტომ რომ გარდა ქართველისა, ორგანულად შინაგანად არავინ არ არის დაინტერესებული განათლებული აფხაზისა და განათლებული აფხაზური საზოგადოების ფეხზედგომის და განვითარების. მე მგონი მიმხედრი ახაც მიმხდება პირველ რიგში ვის გულისხმობ, თქვენ წაარიდეთ თავი და დარწმუნებული ვარ, ჩემი მსმენელი ყველა მიხვდა ამას და ჩვენ მათ შორის აფხაზებიც მხედრილები არიან კაიხანი. აქედან გამომდინარე, ეს პრიორიტეტი განათლებისა, არა, ვენგურს აკეთა საქართველოში არის. სულ 8 ქვეყანასაა კანონმდებლობაში ბატონო ვაჟა მსოფლიოში ჩაწერილი, რომ ერთობლივი შიდა პროდუქტის გარკვეული პროცენტი უნდა მიიმართოს განათლებაში. აი საქართველოს ჩავწერეთ ჩვენ. მე-4 მიიმართება მომავალი წლიდან განათლებაში. რა თქმა უნდა, ეს იწყება საბავშვო ბაღიდან,
სკოლები, უმაღლეს სასწავლებლები, ბაკალავრიატი, ასპირანტურა, დოქტორანტურა და ასე შემდეგ მთელი ეს ციკლი კვლევები და ასე შემდეგ. არ შეიძლება ჩვენ ხვალდილას კვლევები მიზნობრივი კვლევები. კი, რა თქმა უნდა. განათლებას რასაც. ანუ რა თქმა უნდა ხა არასერიოზული იქნება, რომ ამოქმედდება ეს სისტემა უკვე ბიუჯეტური უზრუნველყოფით და ხვალდილას ჩვენ გვექნება შედეგი. არა, განათლებაში ჩადებული ინვესტიცია არის ყველაზე ხანგრძლივი ინვესტიცია, მაგრამ ამავდროულად არის ყველაზე ეფექტიანი ინვესტიცია. ერთი ნიკო ნიკოლაძე გავხსენოთ თუ შეიძლება ეს ჩვენი დიდი მოღვაწე, უშველებელი მოღვაწე. მე ვთვლი რომ ბოლომდე შეუპასებელი და დაუპასებელიც კი მას მე-19 საუკუნის ბოლოს ერთი პატარა ესე აქვს დაწერილი განათლებაზე და წერს რომ მე-20 საუკუნე იაპონელების საუკუნე იქნება და ასაბუთებს ასეთ ეს იმიტომ რომ მათ დაიწყეს განათლებით და განათლება დააფუძნეს ეროვნულ ტრადიციებს და კულტურას და мотивაციებს. აგიხდეთ ყველაფერი ეჭვება დღეს ვინდეს რომ ომგადატანილი, გაუბედურებული, რესურსული თვალსაზრისით ღარიბ ღატაკი პატარა ქვეყანა დღეს მესამე ადგილზეა ფინანსი და პროდუქტის მოცულობით მსოფლიოში და ანგარის გასაწევია მთელი მსოფლიოსთვის, როგორც ნიშანი და ანუ ეს ასია ნებისმიერ ქვეყანაში, რომელსაც განათლებაზე აიღო ორიენტირება. ახლა ბედა თქვენ ეკონომისტები ვარ და ჩვენ ეკონომისტებიც კი მრავალი ათეული წელია ვამბობ განათლების ეკონომიკა, განათლებაზე ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა. ეს ხო შემთხვევითი მხოლოდ ფრაზეოლოგია არ არის, ეს არის ჭეშმარიტება. აქედან გამომდინარე ეს თემა უაქტუალურესი თემა. მოდი ახლა ცოტა ისე ვიტყვი. მოდის შევხვდი შემდეგ დასკვნები ზურბასო მსვენელო არ გააკეთეთ, მე პირდაპირ გეტყვით. განათლებული ადამიანები უფრო ადვილად უგებენ ერთმანეთს, უფრო ადვილად თანხმდებიან, იმიტომ რომ მათი აზროვნების კრიტერიალური სისტემა ორიენტირებულია არა წარსულზე მხოლოდ, არამედ მომავალზე, ხვალინდელ დღეზე, ცივილიზაციაზე და განვითარებაზე. თქვენ შესავალში სწორად აღნიშნეთ და ეს ჩემი ცხოვრების წესიც არის, რომ ახლა ხერკედელაობა იმაში რა მოხდა და აბა ვინ დავხვიდოთ ახლა და ვინ ჩამოვახჭოთ 90-იან წლებში რაც მოგვივიდა ორივეს ერთად ჩვენს და აფხაზს კონტრპროდუქტიულია. ეს მეხსიერებაში დარჩევა, დრო გაივლის, ბრავალი კომპეტენციალური მასალა, არქივები გაიხსნება, ამას დამოუკიდებელი ადამიანები ნახავენ. არა მარტო აფხაზები და ქართველები, არამედ აიკლევებს სხვა დასკვნები გაკეთდება, მაგრამ ამან არ უნდა შეგვიშალოს ხელი ჩვენ უმთავრესი მიზნისაკენ. სწორედ ამიტომ არის საჭირო ეს განათლებაც. მოდით ასეთ შევხედოთ საქმეს. თქვათ ისტორიზმის თვალსაზრისით. მეცნიერება არ შეიძლება დაიყოს ეროვნული ნიშნით. ის თუ ეროვნული ნიშნით მეცნიერება არ არის, არის პროპაგანდა. როგორ შეიძლება ერთ და იმავე ისტორიულ წყაროზე დაყნობით, თქვათ აფხაზი მეცნიერი წერდეს ერთ შეფასებას, ქართველი მეორეს, რუსი მესამეს და ფრანგი მეხუთეს კიდე. აქედან გამომდინარე, ეს თემები იმ ამოცანის გადასაწყვეტად, რომელსაც ჩვენი იარების და დიდი ჭრილობების მოშუშება გვია და შეთანხმება, დიდი შეთანხმება ორ ერთ შორის, ქართულსა და აფხაზს შორის საერთო მომავლისათვის კონტრპროდუქტიულია. მე არ მინდა ესე ჩამითვალოს განსაკუთრებით ისტორიკოსები და ველოდები ხშირად მიღია ასე დარტყმა რომ აი თქვენ ეკონომისტი ხართ და მხოლოდ ეკონომიკიდან აყვება. არა ბატონო, არ არის ეს ასე. ეხლა როგორ არის იცი ბატონოთა უბრალოდ არ გეთახმებით, არა გეთახმებით. ავიღოთ გამიკვირდა კაცო, მე სხვა რაღაცა მიდოდა გეთახმებით. აი ესეთი ისტორიკოსი იცით თქვენ აფხაზი ისტორიკოსი ბაგრატ შინკუვა. ხო, მოდით ნუ ვილაპარაკებთ გვარებს, ახლა თქვენში კუბას აცხალებ, მე დავასახელებ ქართულ ისტორიკოსს მაშინ და არა, ეს საუბარი წავალ სხვაგან. სწორად აღნიშნავს როლს, ქართველების როლს აფხაზების გადარჩენება. კი, მაგრამ სწორედ ეს ჩერქეზების, უბიხების, ჩეჩნების, აფხაზების და მათ შორის მუსულმანი ქართველების გადასახლების არაერთი ტრაგედიას და ეს ამბობს, აი ეს თვითონ აფხაზი ისტორიკოსი, ჩვენ ძმები ვართ. აი ამას რა თქმა უნდა ასეთი უამრავია, იმიტომ არის ცნობილი მოღვაწე ორივე ერისთვის, ბაგრატ შინკუბა ასეთივეა,
ბევრი სხვაც, მაგრამ მე ახლა მინიშნებით სხვა ტიპის ისტორიკოსებზე ვილაპარაკებ, რომელმაც პოპულისტური განცხადებებით რაღაც ცრუ ავტორიტეტის და ცრუ ლიდერობის მანტიის მოსასხელად დაიწყეს ასეთი ორივე მხარეს არის ასეთი მოდი ვისაც გულისხმობს და გვარს არ ვიტყვი არა ერთი და ორი გვარი რო იყოს მარტო არ აგვიშავდა მაგრამ საკმაოდ ბევრი არის ანუ სხვა არის მოდი მე და თქვენ კვლევარები ვართ ბატონო ვაჟა და უფრო ფართედ უნდა ხედავთ მე ვიცი რა ასე ხედავთ თქვენს მეს და ბევრი ჩვენი თანამოაზრე უფრო ფართედ შევხედავთ ამას და ჩვენ დავაკვირდეთ პროცესებს ტენდენციებს მართლა ახლა ჭირკედელაობა და თავზე ნაცრის წაღრა წავდი აფხაზმა წავდი ქართველმა და მე რას ჩვენ ვერანაირ დადებით შედეკამდე და მიზნამდე ვერ მიგვყავს აი განათლების ერთი რაზეც ვილაპარაკეთ სკოლაში უნდა დაიწყოს მინიმუმ ხო საბავშვო ბაღი ჯობია რა თქმა უნდა მაგრამ ამ ჟალობები ჯერ სრულყოფილი ჩვენ არა გვაქვს ენგურსაკეთ ცოტა უკეთ არის ოწევრე გამოგდი სამ სკოლა გვაქვს აფხაზური ხო არა ეს გეტყვით მე 22 სკოლა 22 სკოლა გვაქვს დიახ და მე მაგაზე გეტყვით ცოტა უფრო იმ სტატისტიკას რომელსაც მაინც და მაინც ჩვენ არ ვატირაჟებთ მაგრამ ესეც გასაგები მიზეზების გამო არ ჯობს ბანდა უფრო უკეთა გვაქვს საქმე ახლა ვინმე ბარეორს გონია ნახეთ როგორია ამ დროს ვიცით სკოლა ამა უნდა შექმნას ის განათლება ახლა წარმოიდგინე როგორია ერთ-ერთი დიდი და ცუდი მოძრაობა ენგურსიტეტა საქართველოში ეს არის დისკრიმინაცია ქართული ენის ყველა მცდელობა იმისა რომ გამოდევნონ ეს ენა ქართულ სკოლებშიც კი მათი რიცხოვნების შემცირებით და ასე შემდეგ იქით არ გავაგზელი უბრალოდ ერთ კითხვას დავუსვამ ჩვენ ძვირფას მაყურებელს და მსმენელს მიზა არ გეცნობათ ხელწერა საიდან არის რუსებს რო შეუერთეთ პირველი რაც გააკეთა ის იყო რომ ავტოკეფალია გაგვიუქმა ამ დროს ავტოკეფალია ჩვენ იერარქიულად უფრო მაღლა ვდგევართ ვინმე მე-19 საუკუნეში გაჩერილი კიევის რუსეთი ქრისტიანული თვალსაზრისით ეს ერთი მეორე რა გაუქმა სამოხელეო შრომაში რა თქმა უნდა თავისთავად აკრძალა ქართული და გამოიყვანა იქიდან და სკოლები გადაიყვანა რუსულ ენაზე არის არ გვეცნობა ახლა სცენარი რას დავინაკეთებ ხა როგორ ფიქრობს ჩემი აფხაზი ძმა ხვალდაზე დღეს თუ ქართული ენის ეს პრობლემაა ხვალდაზე აფხაზურისა რო დადგება ეჭვება ვინმე აი პირდაპირ ვეთქვი ჩემს აფხაზმა ნუ გაეჭვება მე ვიცი რომ არ გაეჭვება ეს გელოდება თქვენს და ანუ გელოდება ორივეს ეს ჩვენი პრობლემაც არის ხო რა თქმა უნდა თქვენი ტკივილი ჩვენი ტკივილია აი ეს დაიწყო მაგრამ ნახეთ რეაქცია ბატონო ვაჟა ახლა მე როგორც აფხაზეთელმა კაცმა ერთი ეს мотиваცია მაგრამ მეორე мотиваცია ის მაქვს რომ მამაჩემი 28 წელი იყო ერთდაიმივე სკოლის დირექტორი და ისტორიის მასწავლებელი აფხაზეთს ოტობაი გაგიდაშ გვერდით სოფელში კომუნისტებმაც კი მის სახელი დაარქვეს ამ სკოლას და დედაჩემი 42 წელი ასწავლიდა იქ ქართულ ენასა და ლიტერატურას და მე თვითონ საკმაოდ დიდი ნაწილი ჩემი ცხოვრების აუდიტორიაში მე გატარებული ახლა ნახეთ როგორ არის შიდა мотиваცია და გენეტიკურადაც მომდგავს ესე მე ხო ვიცი ერთი რამ და ამას ჩემს მეგობრებს ვეუბნები ბატონო ვაჟა აი თქვენთანაც და მაყურებელსაც მინდა ვთქვა ჩემო ძალიან ძვირფასებო ენგურს აკეთ გადმოსულ ბავშვს რო ნახავ უმაღლესი რო აბარებს ან ტექნიკუმში საკმაოდ დიდი ნაწილი მოვიდა პროფტექნიკურ განათლებაში სპეციალობის მისაღებ დააკვირდით ერთი რა ქართულის ლაპარაკობ წინვალე ქართული ვისი დამსახურება აი ეს არის დამსახურება იმ მასწავლებელთა კორპუსისა რომელიც იქ მოღვაწეობს ისინი დღეს ჩემი ასაკის არიან ძირითადად რა ხელფასები აქვს რა მეთქეს ნუ ახლა რაღაც უკეთესი ვიდრე გალს იქით სხვა აფხაზურ სკოლებში ნუ ჩვენ დანამაც ვაკეთებთ საქართველოს ვაკეთებთ კი მეცაც ახლა რადგან მითხარით გეტყვით ამასაც 2019 წელს ბატონ ვახტანგ ყოლბაიას ინიციატივით და მე გარკვეული სამუშაო მეჩევასრულე პარლამენტში და სხვაგან როგორ დეპარტამენტის უფროსმა მაშინ აფხაზეთის მთავრობაში საქართველოს პარლამენტს მივაღებია პატარა კანონი ასეთი სახის საბიუჯეტო სექტორში დასაქმებული პედაგოგები აფხაზეთის რესპუბლიკაში ქართულ პენსიასთან ხელფასთან ერთად იღებენ ქართულ პენსიას აკეთენ გურსაკეთად საქართველოში ვიცით თქვენ რომ ეს ასე არ ხდება ანუ რაღაც
ზოგს უკვე 250 და მალე 300 ლარი ხო დამით დაემატებათ. იქ გარდა იმისა, კიდე რა წყარო, ორი წყარო ადგილობრივი და ჩვენი ძამი. და რა მინდა გითხრათ იცი ბატონო, ეს გაერთიანების და ერთად ყოფნის რასურვილი ნახე კომიტეტის ხმოვანსაც მოხსენებელი გავხდით ამ კანონპროექტისა და იქ ოპოზიციაც იყო, პოზიცია ზოგადად ხდება ხოლმე რა. და საოცარი ის იყო, რომ და სამ გუსატკენ ჩემთვის მაშინ ფინანსთა სამინისტროსგან დასკვნა კანონპროექტზე იყო უარყოფით. ხო და აი ეს უარყოფითი რო იყო, მე ამან გამაღიზიანა და ახლა ლობიერი კაცი არ ვარ მე ასე დროს იცი შედეს ჩემოვარსა და პირდაპირ უთხარი და დაუთვალეთ რაღაც რამდენად ათასია საუბარი და რა და ეს ანგრევს ახლა საქართველოს ბიუჯეტს და რა საოცარი რა იყო იცი რომ ჯერ პირველი უმყარესი პოზიცია გამოხატა მაშინდელმა კომიტეტის თავმჯდომარე კაკი ზოიციმ და თქვა რომ რას ლაპარაკობთ ეს ვინ დაწერა ჩემი სათქმელი მან თქვა ნუ და ეს ყალდი მოშორებული იქნა ვითომ მათი დასკვნა და ერთ-ერთმა კაცმა რომელიც დიდი ხნის სტაჟიანი პარლამენტარი იყო და არაოცნება გიგიწერეთ იმის მერე მან დამიჭირა მხარი ეს ხალხი გმირები არიან და რაზე ვლაპარაკობ საერთოდ იმ კომიტეტზე ერთმანეთ გავიდა ეს და მე არა არის ეს ის თემა რომელიც ვერასოდეს ვერ მოისპობა და პოდი იცით როგორ ვთქვა ჩემო ბატონოვაჟი ზეპარტიულია ეს ამოცანა ეს ეროვნულია ზენაციონალური ამოცანა ამაზე უფრო დიდი ამოცანა ჩვენ არ შეიძლება გქონდეს ორივე გუშინ წინ მე რა თქვენ ვილაპარაკეთ ასე შევთანხმდე ჩემი ტერმინოლოგიაც ეს არის მე სიტყვა ჩვენც როცა ვამბობ მათემატიკაში ორივეს ერთად გულისხმობ ქართულს და აფას როგორც თანასწორთა შორის და სხვა არანაირად არც უფროს უმცროსი ძმის კომპლექსი მჭირს და ვისაც ეს ჭირს ცოტა ხანდახან მეწოდება ხოლმე ასე არის ახლა ეს რაც შეეხება სკოლას უმაღლეს სასწავლებელს ბატონოვაჟო უმაღლეში ჩვენ უკვე მეორე წელია რომ სერიოზული შეღავათები გვაქვს სტიპენდია ენიშნება იმდენი რომელიც მას სწავლისთვის ყოფნის იქიდან გადმოსულებს გარდა ამისა უნივერსიტეტები დავალება არ არის არავის მათ შემოსავლების ბიუჯეტის გარდა სხვაც გააჩნიათ ვიცით ეს ისინი გარკვეულწილად ხელს უწყობენ მათ საბინაო საყოფაცხოვრებო პირობების მოგვარებას საქართველოში ეს არის წესად შემოსული კულტურად შემოსული უკვე აქეთ და მეცაც ახლა პროფესორის თვალსაზრისით გეტყვით მე ახლა ამჟამად მუშაობ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში და იქ ხომ ამის კულტია საერთოდ განსაკუთრებით პროფესორ ზურაბ ხონელიძის რექტორობის შემდეგ იქ პროფესორის დამოკიდებულებაც აფხაზეთელი სტუდენტისადმი არის გაასმაგებული. იქ არ არის საუბარი იმაზე, დრო გრძნობენ, კი, გრძნობენ პირდაპირ ვამბობ, გრძნობენ ამას და მეცაც ვიტყვი რა, ის პროფესორა რომელიც ამ სამუშაოს ასრულებს, ისინი იქცეთ თვითმყოფილებას განიცდიან, რომ მათ უფალმა მისცა ამის საშუალება, რომ ასეთ კეთილ საქმეებში დაიხარჯონ მართლაც ეროვნულში და მართლაც საზოგადოებაში. აი წელს კი საერთოდ ეროვნული გამოცდებისგან, მისაღები გამოცდებისგან არიან განთავისუფლებულები. მე ვიცი ციფრით დაახლოებით რა ჩაირიცხა, ხა იმათ უკვე გამოცდა აჭირდება და ვინც გადმოლახა და მოასწრო საბუთის შემოტანა ყველა სტუდენტი ხდება. ერთი უხერხული კითხვა. აი რო გადმოდიან ეს სტუდენტები რჩებიან აქა თუ ბრუნდებიან? არა, დიდი ნაწილი ბრუნდება უკან ბატონოვაჟა, ისინი სპეციალობას ღებულობენ აქ და ხა და ასეც უნდა იყოს. ისინი არიან დასაყრდენები და ასე უნდა იყოს. მეტიც არის შემთხვევები აფხაზური ეროვნებისაც არიან ჩვენი აქაური ხარაძის სტუდენტები და მეტიც გაჩნდა კიდევ ერთი ტენდენცია, რომელიც ძალიან საინტერესოა და მისაბაძია. საქართველოს განათლების სისტემა მთლიანად ხელისუფლება ყველანაირად უწყობს ხელს იმას, რომ აფხაზური ეროვნების ახალგაზრდობა წავიდეს სასწავლებლად საზღვარგარეთ. რუსეთი არ ითვლება ჩვენთვის ამ საზღვარგარეთად. ეს არა, იქ განათლებაზე ჩვენ სხვა შეხედულებები გვაქვს. არა გარეთ. ახლა ხან სულ 1 კვირის წინ იყო ჩვენს უნივერსიტეტში აფხაზი კაცი გვარს თუ მათქვევინებს. არა. ოქსფორდის უნივერსიტეტის დოქტორანტი. ახლა ეს ბავშვი, ეს ახალგაზრდა კაცი აქ 1 კვირა იყო. და
ხო, მაგას უსვამ ხაზუსტად და ეს არის რა, გალიდან არ არის, იქიდან პროზეზე. ხო და იცით ახლა მეცნიერი ხო მეცნიერია მაინც. და რა თქვა იცი პირად საუბარში, რომ მე კი ვიცოდიო მჯეროდაო ჩვენი ძმობის ერთობის იმის ამის, მაგრამ ახალგაზრდა დოქტორანტი ახალგაზრდა ბიჭია, ხა ეს ომი და ეს მაინც და მე დანახე არა, მერია გასდები, ხო? მაგრამ მაინც სადღაც გულის სიღრმეში ის რაც მესმისო იქო რომ ტრები და რაღაც მაინც ეხაც მუშაობენ მაგას. ხო, რა თქმა უნდა, ეს სცენარია ბატონო ვაჟა, ჩვენ ვერ მოვა ეს სცენარია და ვიცით საიდანაც არის ეს. თავარია ეს სცენარი გავშიფრეთ, ჩვენ გაშიფრა აფხაზმა და დამარცხდება ეს. ბაგი საერთოდ არ მიეჩვევა. აი განათლება ჩვენის მაგაზუსტ. ამ კაცმა ღიართა თქვა რა, ჩემოში. ახლა მე სულ სხვანაირი კაცი მივდივარ ამერიკაში. ხო და ახლა ეს ერთი მაგალითი გავიხსენე, იმიტომ ახლა ხანს იყო ეს და ეს ასეთი მაგალითები ჩვენ გვაქვს საკმაოდ ბევრი დიდი ხანია მუშაობთ. მოდით გავაშეროთ ის განცხადება, რაც ჩვენ გადაცემის დაწყებამდე თქვენ მომიკავით მე აფხაზეთის მხრიდან. ასეთი რამე ახლა ხანს ახალ დარჩეულმა პრეზიდენტმა მე თქვენს გადაცემაში ვთქვი და ამას ვამბობ ყველგან მე ამ ტერმინებით არ ვლაპარაკობ de facto de iure და de რაღაცეები და რაღაც კინობითი ეს არ არის შერიფების გზა ეს არ არის მაგიდასთან დაждდომის ხა ეს არის მოცემულობა რეალური მოცემულობა და ახლა ეს მოცემულობა არ არის მოსაწონი არც აფხაზისტი დიახ არც აფხაზისტი და არც ქართველისთვის ეს მოცულობა მისაღები არ არის მომავლისთვის არ არის მით უმეტეს ამიტომ მე ასეთი მას პირდაპირ ღია ტექსტით ვამბობ ეს არ არის რეალ პოლიტიკა ეს არის აი ხშირად ამახსენდება ეს ცნობილი გამონათქვამი ყველა ნაძირალად ბოლო თავშესაფარი პატრიოტიზმია ხალხს უთხრა თქვი აქტუელი ხო აი ესე და მე არ მინდა ამათი ასეთი ტიპის ადამიანების ხელში მოექცეს ეს თემატიკა მე მეცაც ვიტყვი და ვეტყვი ჩემს მაყურებელს ის ადამიანები რომლებიც მიუსხდებიან მოლაპარაკების მაგიდას აფხაზთან ერთად ქართველი და აფხაზი რა თქმა უნდა გარანტორებით მარტო ჩვენი უნდა ვილაპარაკოთ მაგრამ ის იმ ძალასაც საბერძნეთში ჭირდება ვინც ეს ყველაფერი მოაწყო საბერძნეთში სხვა გარანტორები იყოს ბეწარ დავწუნმამდე არ უნდა დავსვათ მაგიდასთან მოლაპარაკების მაგიდასთან ადამიანი რომელშიც თუნდაც ოდნავად დარჩენილია რევანშიზმის, შურის მაძიებლობის, რაღაც ძველი ჭრეკის და ამის განცდა და მოტივაცია. დიახ, მეც ყველას იმათაც შურიზიების მეც შემოგევლე, ასე არც აფხაზური ოჯახია, ერთის დარჩენის რაღაც შავები არ იყო გამოკრული და აგერ. რა თქმა უნდა, ამიტომ ამაზე თამაში არის. ეს ამის ჯინი კიმჭი. ის ჯინი ორივეს გჭირს და მე რაც მეტი უკეთესი. ხო და ახლა ნახეთ როგორია ბატონო ვაჟა ამ мотиваციის გარეშე მაგიდასთან მოსაუბრე კაცი არის კონტრპროდუქტიული და ერთ თეზის ვიტყვი ახლა და მე რო თუნდა თქვენ ვიცი რომ ჩაფიქრებული გაქვთ ამ თემატიკაზე ხშირად ვილაპარაკოთ და სხვაები ჩაერთვებიან ამაში დარწმუნებული. ნახეთ როგორ არის კარგად უნდა ვიცოდეთ რიცხვა მცირე ერისათვის ეროვნულობის და სახელმწიფოების საკითხი ბევრად უფრო მტკივნეულია. რატო იცით? ჩვენ რა დავასახელეთ გახსოვთ? ეს რა არის თავად? ეს არის იდენტობა, კეთილდღეობა და უსაფრთხოება. იდენტობის პრობლემა შეიძლება ჩინელი შეაწუხოს კაცს. ნუ არა აქ მას ეს განცდა. ხო, ბეტი კიდე. ხო და არც ინდოელს შეაწუხოს. ნახე ახლა როგორ არის ჩემო კარგო. მაგრამ როცა არის 10,000-ზე საუბარი და თუნდაც 100,000-ზე რამდენიმეს ამ მასშტაბის მე ჩვენც ესე ვართ. პატარები ვართ ჩვენ. მაგრამ ჩვენზე პატარა რიცხვი მცირე რო არის ერი იმაში ჩვენ ამას ხო უნდა ვითვალისწინებდეთ როცა ამ თემაზე ვლაპარაკობთ და ჩვენს განცხადებებში სათუთები უნდა ვიყოთ ძალიან. ნებისმიერი ერთი როყიო წამოძახება ტერმინის თუბნებავ და რაღაცის არა შეიძლება იყოს უკვე ისე ახალი უნდობლობის გაჩენის საფუძველი, ახალი თითქოს გვაკლდა. აი ამის თაობაზე კიდე ნებას თუ მომწევს ვერცოდით, ვიტყვი იმედიანათა ვარ. მე თქვენს გადაცემაში ვთქვი და ჩემო მეგობრებმა იციან. მე ოთარხუბენია ვარ, გამოსწორებელი ოპტიმისტი. რატო იცი ჩემო ვაჟა? მე ვინმემ რომ მითხრას ოთარ შენ აფხაზეთის საბოლოო დაკარგი,
რას მეჩვენია თქვია მესხოლო ჩემ ცხოვრება მაშინ იქ დასრულებული როგორ მე შემიძლია აზრად დაუშვა ის რომ მე მამაჩემი საფლავზე არ გავალ და ის საძვალეთი ხუფენიების აღარ იქნება და ასე მაშინ რა რისთვის მიარსები მაშინ რაც საერთოდ რა მინდა ასე რომ ამ თემაზე მე ფიქრიც არ შემიძლია და სხვა შორის ჩემნაირი ძალიან ბევრია ვისაც მე ასე გულწრფელად ველაპარაკები აქეთ მხარეს და იმ გულს გაღმილებს და მე ჯერ არ შემხვედრია ამას მე ვლაპარაკობ 30 წელი და ვინმე ამის მოწინააღმდეგე გეყოლოდა არ შემხვედრი ვიცი ახლა ძალიან ბევრი ადამიანი მისმენს და იმათაც მიმართ თქვენც მოგვართავთ ამას ჩემო კარგებო თქვენც ასე უნდა ფიქრობდეთ და უფრო მალე დადგება ის ანუკვარი პერიოდი მე ვიცი რომ მეტი და მეტი ადამიანი ფიქრობს უკვე ასე აქედან გამომდინარე ესეც განათლების პროდუქტი მგონია და ერთს გეტყვით კიდე განათლებასთან ერთ-ერთ მიმართულებას რაც გვქონდა განათლებული უნდა გავხდეთ ჩვენ და ეს არის სწორედ პასუხობა რომ კარგად ვიცოდეთ ჩვენი მემკვიდრეობა თქვა ლიტერატურული მემკვიდრეობა პროზა და პოეზია ახლა დავსვამ კითხვას ვაჟი განათლებული კაცი მე პოეზია მიყვარს ნამდვილად და ასე შემდეგ და ლექციებს არ ვწვევ ნახეთ მე ივანე ტარბა აღმოაჩინე რაღაც ერთი წელი საიდან ქართულად თარგმანი თითქმის არა საოცარი რაღაცა ხდება ჩემო ბატონობაში 26 წლის ნიკა ბაძაღუა თარგმნის თარბას ქართულად და ტერენტის თარგმნის ტერენტი გრანას თარგმნის აფხაზურად მე ვთხოვე ბატონოთერ ნიკას გამოსვლა და ესეთი პასუხი მივიღე ნიკასაგან მე ისეთ საქმეს შეჭედული რომ რაღაცა სხვანაირად რომ გამომევიდეს რა თქმა უნდა ჩემი საქმე გამიფუშტება მე ძალიან დიდი მადლობა ბატონოთა ყოველდღიური კავშირი მაქვს აი ესეც ანუ ტერენტი არის ის აფხაზმა და ქართველმა ტარბა აღარ ამას ხო სპეციალურად ვიკეთებდი ჩემო ფირფასო ძმაო თორე ვიღაცები იცოდნენ და ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის როგორც ხედავთ ძალიან სწრაფად გაიგებინა ამ 40 წუთმა მაგრამ ჩვენ სმენელს ვაძლევთ პირობას რომ ჩვენი გადაცემა კიდევ ერთხელ გაჟღერდება და შეგეძლებათ მოусმინოთ და დამთავრების ბოლოს მინდა ვთქვა შემდეგი სიტყვები მიხეილ სუსლოვმა ესეთი განცხადება გააკეთა. თავარმა იდეოლოგი. ხო, საბჭოთა კავშირის თავარმა იდეოლოგი, რომელიც ერთად ხორციელდება. თუ მინდა რომ ჩვენ საქართველოს დავშალოთ, ჯერ უნდა ჩამოვაცილოთ მას აფხაზეთი, მერე უნდა ჩამოვაცილოთ სამეგრელო, მერე უნდა ჩამოვაცილოთ სვანეთი. შემდგომში აღმოსავლეთ საქართველო დაუპირისპიროთ დასავლეთ საქართველოს. სხვა შემთხვევაში ჩვენ საქართველოს ვერ დავაგებთ. და მე მინდა ჩემ აფხაზებს უთხრა რომ ნუ გახდებიან ისინი ბრმა იარაღები რუსების ხელში. ჩვენ ძმები ვართ და ერთად უნდა ვიყოთ. მხოლოდ ერთად ყოფნა გადაგვარჩენს ჩვენ. არა მარტო თქვენ, არამედ ჩვენ, იმიტომ ჩვენ თქვენს გარეშე არაფერი არ ვართ. რამე თუ საქართველოს გაერთიანება დაიწყო აფხაზეთიდან, ხო? ყველა აფხაზი მეფე იყო ქართველური წარმოშობის. მე არ ვლაპარაკობ ქართველური ტომის წარმოშობის, იმიტომ რომ ამაში ქართველის პოლიტიკური სიტყვა, მაშინ ვართ უბრალოდია ბევრად. მაშინ ვართ გაერთიანებული მეგრელები, სვანები, აჭარლები, კახელები, იმერლები, ხო? და თქვენც სწორედ აი ამ ქართულ ტომის შემადგენელი ხართ. ბატონოთა ბოდიშხტი ერთი ეს მაშინ თქვენ ბრძანეთ ეს ჩემი სლოგანი ხდება გუშინ წინიდან რომ აი დასასრულს რაიმე ისე მოკლე სამი სიტყვით რაღაცა თქვა ძალიან მარტივი ჩემო ძვირფასო მსმენელო მაყურებელო განსაკუთრებით თუ ყავს და მოისმენთ აფხაზის იქაც ორი ერი ერთი სახელმწიფო რისთვის იდენტობისთვის, კეთილდღეობისათვის და უსაფრთხოებისათვის. გაგვიმარჯოს ერთად. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. დიდი მადლობა თქვენ, ჩემო კეთილ მსმენელო და გემშვიდობებით მომავალ შაბათამდე.